ქოცები ვნახე გადაშენებული ყველა ერთად. წყევლა დასჯადია უკვე, ესე ამბობს ქართული ოცნება. არ მომწონს ერთი სული მაქვს როდის გადაშენებული. რა მიზანი აქვს ამას? ადამიანების დაშინება. ანუ ჩვენს დაშინებას ცდილობენ? მე ასე ვფიქრობ, რომ აღარ გამოვიდეთ ქუჩაში, არაფერი პრეტენზია არ წამოთქვათ და თვითონ კარგად იცხოვრონ და მე ვუყურებ. ქოცები ყველაფერზე გვსჯიან ჩვენ, განა მარტო წყევლისთვის. აბსოლუტურად ყველა ტროტუარზე დადგები გვსჯიან. ცუდ რაღაცას კომენტარს გააკეთებ გსჯიან. ყველაფერს. ივანიშვილი დაწყევლა მოქალაქემ Facebook-ში და ამის გამო დააჯარიმეს 3000 ლარით. ეს შეურაცხყოფელი იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო განმარტავს და მას სასამართლოც დაეთანხმა. თვითონ რაც უნდათ ისე ამბობენ. როგორც აბა ჩემთვის რომ მოეყენებინათ არ დასჯიდნენ არავის, ხომ ასეა? არ უნდა ისჯებოდეს წყევლა საერთოდ თქვენი აზრით? ნუ შევეცადოთ რომ არ დავწყევლოთ უბრალოდ თუ არა მაგისთვის მთავრობას გვსჯიდეს ეს არაა ნორმალური..